1993 წლის 27 სექტემბერი კიდევ ერთი ცრემლიანი და სისხლიანი დღე ჩაიწერა საქართველოს ისტორიაში, საქართველოსი, რომელიც იყო ყველა სახლი, ყველა კუთხი, დაწყებული აფხაზეთიდან დამთავრებული სამაჩაბლოთი, ჩვენ საუკუნეებია ერთი წინაპარი ვყავდა, ერთი მონარქია ვქონდა, ერთი სამშობლო ვქონდა და ძალიან სხვათა შორის ის ოკუპაციას და ძმათამკვლელი ომიც საერთო იყო და საერთო ტკივილია ჩვენთვის. მე კიდევ ერთხელ მინდა მიუსამძიმრო ყველა დაღუპულის ოჯახებს, მათ ახლობლებს, ნათესავებს. ეს არის ტკივილი, რომელიც თითოეული ჩვენთაგან ის გულშია და მე მჯერა, რომ ჩვენ შევძლებთ იმას, რომ დავიბრუნოთ ჩვენი აფხაზები, დავიბრუნოთ ჩვენი სამაჩაბლო. ვიხსენებთ იმ თავდადებას, იმ სხვებს, რომელიც ჩვენმა თანამოქალაქეებმა გაიღეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის, გაიღეს იმისთვის, რომ საქართველოს ქონოდა მშვიდობიანი განვითარების შესაძლებლობა. მათი ღვაწლი და თავდადება სათანადოდ არის დაფასებული და მათი ხსოვნა მუდამ იქნება ჩვენს გულებში.